დღეს მიემგზავრება ამერიკის შეერთებულ შტატებში, ქალაქ სან-დიეგოში. პირველი ვაკაციანი ჯგუფი დაჭრილი სამხედრო მოსამსახურების ახალი პროტეზირების პროგრამით, რომელიც არის ინდივიდუალური თითოეული სამხედრო მოსამსახურისთვის და გაგრძელდება მანამ, სანამ არ მოისალს ყველა იმ სამხედრო მოსამსახურეს, რომელიც დაჭირვებს ამ პროტეზირების პროგრამას აღნიშნულ კლინიკაში. ვიცნეთ, პროტეზირებას ამავდროულად მიმჯობესდება სიარულე. Травма, რომელიც მიიღო 2008 წლის აგვისტოს. დღესდღეობით მე თავდაცვის მადლობას ვუხდი იმისთვის, რომ მიხალისებს ჩემს ცხოვრებას, არ ვარ ჩამორჩენილი ცხოვრებაზე, ამავდროულად ჩემს ქვეყანას მომსახურე ისე როგორც წესი და რიგი იყო. და შემძლე ბედნიერად ჩემ ოჯახთან ცხოვრებას.